ხელოს ისტორიაში და არა მარტო ესე ჩვენს დღე ჩვენი დღევანდელობისათვის უმნიშვნელოვანესია ის სასწაულები რომელიც უფალმა გამოავლინა ჩვენს ქვეყანაში გამოავლინა ჩვენთვის გამოავლინა ეს სასწაულები არა მარტო იმ დროის ქართველებისთვის არამედ მომავლის ქართველებისთვის გამოავლინა იმათვის ვინც ქვეყნის დასასრულამდე იცხოვრებს ამ ქვეყანაში და ვინც იქნება ვისთვისაც ძვირფასი იქნება ქრისტე და თავისი სამშობლო როგორც ვიცით უამრავი სასწაული გამოვლენილა უფლისმიერი ჩვენს ქვეყანაში მაგრამ მათ შორის არის კიდევ განსაკუთრებული აღამატებულები და ეს ყველაზე დიდი სასწაული ყველაზე აღმატებული ეს არის სწორედ ჯვარ სვეტიცხოვლში გამოვლენილი სასწაული უფლისა და მნიშვნელოვანია ის რომ ეს მოხდა სწორედ საფუძველში ჩანასახშივე ქრისტიანობის და ის რომ ჯვარი და სვეტიცხოვლი მათი ადგილმდებარეობა უფლის მიერ არის მონიშნული ეს არის ჩვენთვის სწორედ ყველაზე მნიშვნელოვანი ანუ ღმერთი ნიშნავს და ქართველები გამტარნი არიან აი მადლისა სულიწმიდისა და მისი განხორციელი ხორც შემსხმელები და აი ჩვენ ახლა სწორედ ვიმყოფებით ჯვარში ეს არის ის ტაძარი რომელიც ამ სასწაულის მიხედვით აიქო ჩვენ ახლა დავიძრებით ანტიოქიისაკენ არაგვის სანაპიროსაკენ და მივყვებით იმ გზას რომლითაც მოციქულთა სწორი ქალწული მიდიოდა აი ახლა ჩვენ ვიმყოფებით სვეტიცხოვლიდან ანტიოქიამდე გზის ერთ-ერთ მონაკვეთში. აი აქედან საკმაოდ კარგად აღიქმება ის სწორი ხაზი, რაც სვეტიცხოვლსა და ჯვარს აკავშირებს. ჩვენ მოგახსენეთ, რომ ცხეთელები ჯვრის მთას ეძახიან პირდაპირს, იმიტომ რომ ეს ზუსტად პირდაპირ მდებარეობს სვეტიცხოვლიდან. შევეცდებით, რომ აი ეს ხაზი თვალსაჩინო იყოს ახლა თქვენთვის. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ანტიოქიის ტაძართან. ეს არის ის კლდოვანი ქიმი, რომელიც ყველაზე ახლოსაა ჯვრის მთასთან. მეხუთე საუკუნეში აქ არაგვის პირას აშენდა ტაძარი, რომელსაც ეწოდა სტეფანწმინდა. ასე გადმოგვცემენ წყაროები. მოგეხსენებათ, რომ სტეფანე პირველდიაკონი აწამეს იერუსალიმის აღმოსავლეთის კარიბჭესთან. და სწორედ ალბათ დიდ სიმბოლურ დატვირთვას ატარებს ის მომენტი, რომ სტეფანწმინდა, ანუ დღევანდელი ანტიოქია, იმყოფება სვეტიცხოვლის აღმოსავლეთის მხარეს. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ცხეთა სწორედაც არის მეორე იერუსალიმი. ეხლა ჩვენ უკვე მივემართებით პირდაპირი გზით ჯვრისკენ, სვეტიცხოველსა და ჯვარს შორის კითხეთ არის პირდაპირი კავშირი, ისევე როგორც იერუსალიმში უფლის საფლავი და გოლგოთა. Ari ayse de ortaya bir de biri mi martebi takat egibi ya. Çünkü tam kolot esu prosivçesi ya. Çünkü tam kaşlili. Çünkü gan martkni vakit genari bagi neti da betlemiz gamu kabulüm. Şu eni rachça saçmindeni nos kabi. Ekan kuridan davet. Ve çünkü şey mutsa. Razgan pizi kurum gomaro. Ve şu eni asot kat fakto brivi. Arar mutsa esri gebulu cecerobit. E şu tam martebi. Ve sa saule mümdi nare. Uzan guari navebit. Kuhmare bian menave bian. Çeti sana osnoda. Ya აი ხო შეუერთებით მდინარე არას, ვიცხებით ყრიდან და გადავალთ არაგვის მხარეს. და კიდე ანტიოქიის ხარეს. პირდაპირი ხაზი ცოტა იქით არის არაგვზე. Da ay sonra ara güzel olmuyor. Tek gamot işte ba işte lak hacvari dedi romaz etti saubre tek ne ama toli aku kime öyle mesela diye o kareli epe bir kette ba mazet minde gamot sakule bebi da ay iş çöz pida bir ara şu central olur ya gili sayda sayda ya ne yapıyoruz gaz diyor sen diyor gaz çöne çe rom gayli o velim kride nakit et bayrom gahet o triulat çak teli sivci ya. Aketken gahlat nakit zeda zenista. Thank you.
და შემდგომ აი ეს კლდოვანი ქიმი, რომლის თავშიც ანტიოქია, პირდაპირ აი ასევე ყველაზე მოკლე გზა არის ჯვრისკენ. Ანუ ყველაზე უპრიანია, სწორედ მოხერხებულია ქვის ხიდის, ნებისმიერი ხიდის აშენებისათვის, რომ კლდოვან ნაწილზე დაებჯინოს მისი ბურჯები, ასე ვთქვათ, ხო? იქიდან აი ასე იყო გადებული ხიდი. აი ჯვარი, სტელა ქვაჯვარიც გამოჩნდა უკვე ჩვენ პირდაპირ. აი ორი ხეთთან ესე გაზრდილი აქეთ იგი და პატარა ნაგები, რომელიც შორის არის ეს სტელა ამბარი. სტელა აღიმართა ზუსტად იმ ღერძზე, რომელიც სვეტიცხოველსა და ჯვარს შორის არის, ეს ბარი ღერძი. ცეცხლოვანი ჯვარი, აი აგე სვეტიცხოველს რომ და აი აქიდან წამოვიდა ანტიოქიის ხარზე, ესე ვიგულობ, გადაიარა პირდაპირ ჯვრისკენ, გოლგოთის მთისკენ. ოღონდ ოდნა მარჯვნივ აიღო გეზი და აი ნახეთ იქ ეხლაც შას პატარა ხეებია, ნახეთ ძუძუის წყაროზე. აი ქედი რომელიც ჩამოდის არის ჩახვეთილი და იქ არის ხეები, პატარა სივრცე, სავანე, რომელიც ყოველთვის არსებობდა. მოვახოვდით ჯვარს, ანუ ძალიან მალე მოხდებით მცხეთიდან, სვეტიცხოვლიდან ჯვარს. რომ გახდება ალბათ კიბეების გაკეთება გოლგოთაზე, რომ აი კიბეები ჯერ ახვალთ. ეს გახლავთ ტერიტორია ჯვრის ძირში, რომელიც სწორედ ხიდით აკავშირებს ორ, ესე იგი, ფერს ერთმანეთთან, ხო? მცხეთის აი ამ ქიმს, სადაც ანტიოქიის ეკლესია ეხლა, და ჯვრის ძირის, ჯვრის კალთებიდან რო ჩამოდიხართ, გაივაკებს არაგვისკენ. აი სადაც ხიდი იყო გადებული. ამ ადგილს უწოდებენ პირდაპირ. ზუსტად ეს სწორი ხაზი რომ გაავლოთ მცხეთასა და ჯვარს შორის, აი ესია ეს ადგილი, ამ ქიმზე მოდის. და აი როდესაც ამ ჯვართ აღმართების დღესასწაულთან დავიწყეთ მიმართება, გამოიკვეთა ამ ადგილის განსაკუთრებული მნიშვნელობა. იქიდან წამოიწიეს ყველაფერი, რომ აი ეს პირდაპირი გადმოსვლა, ეს ხიდი გავიხსენეთ, ეს რაღაცები, აი აქ ყველაფერი ერთობლიობაში რომ თანდათან გაგვიცხადათ დღესასწაულის შემდგომ. სასწაული მოხდა პირდაპირ, აი ზუსტად ერთ დღეზე, ეხლა დღეს იქ აღმართეთ ქვაჯვარი, სტელა ქვაჯვარი, და ესეთ შემთხვევით არ აღიმართა. აი ამ დაგვარი დაახლოებით, ეს არის ძველი სტილის მიხედვით, ანუ დაახლოებით როგორც შეიძლება ყოფილიყო სვეტი ცხოველი, რომელიც შემდგომ მოდელებად მთელ საქართველოში განიფინა. ეს არის დაახლოებით 8 მეტრის სიმაღლე, ზედ არის მთელი ქართლის ცხოვრება, რელიეფორთ უკვე დაწყებულია და შევსებულია დიდი ნაწილი და განაწილებული. წინ ცხადია დედა სიდონია სამარხის სვეტის აღმართების სცენა. ხოთისკენ რაც იხედება, აი აქეთ ამ ხრიდან თქვა, ხომ ასე, როცა ლოცულობ თქვა ხოთის ამბავზე, ხედავთ იქითკენ თხოთს. ის რაც უჯარმისკენ იხედება, იმ ხარიდან არის ეს უჯარმის ვარსკვლავედი და ჯვარს უყურებთ პირდა. ანუ ეს ყველაფერი არის განაწილებული და ამ სვეტმა, ანუ და ამ ადგილმა თავის თავში სწორედ როგორცა გაჩვენეთ, ნახეთ, აი ესე შემოიკრიბა მთელი სივრცე. იკრიბა თავის თავად არის ეგეთი ადგილი. არაჩვეულებრივი სანახავია მდინარის პირას აი სვეტი ცხოველი ესე შემობრძანებული პირდამართა შემოსრიალებული გემივით და პირდაპირული ჯვარის მთისკენ, აქეთკენ ჯვარი ყველაფერი ზედა ზენიჩას ყველაფერი და ეს სვეტი ირგვლივ იკრიბავს, ამიტომაც აღიმართა როგორც ესეთი სიმბოლური ცენტრი მისი. უნდა მოგახსენოთ, რომ სწორედ დეკანოს ბესარიონ მენაბდისა და ქალბატონ ქეთევან აბაშიძის ინიციატივით მოხდა ჯვართ აღმართების დღესასწაულის აღდგენა. თქვენ ახლა კადრში ხედავთ პარაკლის მამა ბესარიონ მენაბდე ყოველ პარასკევს აქ ეგრეთ წოდებულ პირდაპირზე ქვა ჯვარის აღმართვის ადგილას იხდის პარაკლის. აქ უამრავი ხალხი იყრის ხოლმე თავს, დღეს უბრალოდ უამინდობამ შეუშალა ხელი და აი თქვენ ხედავთ, რომ ახლა ეს პარაკლისი აღესრულება. ორი წლის წინ უწმინდესისა და უნეტარესი საქართველოს პატრიარქის ლოცვაკუთხევით აღდგა, ჩვენს კალენდარში აღდგა ის უძველესი დღესასწაული, რომელიც წმინდა ნინოს სახელს უკავშირდებოდა, აღსევი ზატიკის ზატიკი, და სწორედ ეს ჯვარიც აღიმართა ნიშნად ამისა, ამ დღესასწაულის აღდგენისა, რაც ფაქტიურად გულისხმობს ნინოს დროისათვის საქართველოში ქართლის გაქრისტიანებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოხდა ამდენი საუკუნის შემდეგ ამ დღესასწაულის აღდგენა.
ფაქტიურად აი აქ სწორედ ამ სივრცეში ის საკრალური სივრცე შეიკრა მთლიანად. აქეთ ხედავთ იმ უძველეს ორ ტაძარს, რომელიც ააგო ნინომ, სვეტი ცხოველი და ქვემო და ზემო ეკლესიები, ზემოთ ჯვარი და ეს არის უმნიშვნელოვანესი ადგილი ჩვენი ქვეყნისთვის, როგორც ერისთვის, როგორც ეკლესიისთვის, ისე ერისთვის. Და მე დიდი იმედი მაქვს, რომ აი ამ ჩვენ ამ სივრცეს დავიცავთ ნიშნად ჩვენი იერუსალიმისა, იმიტომ რომ ფაქტიურად მცხეთა არის ქართველთა იერუსალიმი. სამწუხაროდ ჩვენ დავკარგეთ ჩვენი იერუსალიმი წმინდა მიწაზე, რომელიც ჰქონდა მეოთხე საუკუნიდან სწორედ. და იმედი მაქვს, რომ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ აი საკრალური, არაჩვეულებრივი სივრცე შევინარჩუნოთ ქართველთა იერუსალიმისთვის. პატრიარქის ესეთი თხოვნით, ჩვენებით და მისი განწყვეტით ამ ტერიტორიაზე, რასაც ყველა ვეთანხმებით, რა თქმა უნდა იყოს წალკოტი. Და მისი მიზანი იყო სწორედ, რომ აი იშვიათი მცენარეები, ხეებით, ყველაფრით გამწვადეს და გამშვენდეს ეს ტერიტორია, განსაკუთრებით აი ამ ღერძზე. იქ სადაც ჯვარი აღმართულ, ეს ყოველთვის იქნება ნიშანი ქართლის მოქცევის, აი ამბებისა, რაც მოუკვევით და ჯვართ აღმართებისა. ხოლო აი იქითკენ, საერთოდ ჯვარი არის ახლა დაბრძანებული, პირველი ჯვარი, რომელიც აქ იქნა აღმართული, ესეთი გამიზნულია, რომ ამ ტერიტორიას ცხადე ჭირდება მოვლა, უპირველესად მოვლა ეს არის ტაძარი. მრევლი, როცა პარაკლის სიხდის, ვთქვათ, მას ზიარებად შეეწოს ამ ადგილას და ნუ ამ ტაძრის მოდელზე იდეაზე ცხადე მერე იქნება უკვე საუბარი. ტურისტული თვალსაზრისით, რომ ადამიანს გააცნო მცხეთა, ყველაფერი ხელის გულზეა აქედან და აი ცოტა უფრო მოშორებით იქით მცირე ტერიტორია გამოყოფილი იქნება შემოსასვლელი, როგორც ანტიოქია პატარა მონასტერი, ასეთივე პატარა მონასტერი გაკეთება, ცხადი აქეთ ხარს არ ექნება მას შეხება. დედათა მონასტერს ფიქრობენ, რომ თავისი მომლელი მცველი ამ ტერიტორიას ეკლესიური უნდა ყავდეს. აი ამ კეთს რომ გამოუყვა, ის მან იპოვა ერთი პატარა სავანე, პატარა ქვაბი და იქ გაჩერდა. დღეს მოჩვენ ძუძუის წყაროთი ვიცნობთ ამ პატარა სავანეს და იქ იმ დროს როგორც ჩანს არ იყო თავიდან წყარო. იდგა ხე, რომელიც იყო უმშვენიერესი ხე და განკურნავდა ყველასო და წმინდა ნინო აქ პატარა ქვას პოულობს ისევ და ეს კლდოვანი ნაწილი პატარა ეკლესიაში ნამდვილად არის დაცვა. სამწუხაროდ დღეს შეილესა შეგინდა ტაძარი და აი ეს კლდოვანი საკურთხეველი აღარ ჩანს, მაგრამ ის ნამდვილად იყო. მე მაქვს ძველი ფოტოები, სანამ რესტავრაცია მოხდებოდა. და იქ ლოცულობს წმინდა ნინო 6 დღე. აქ ესე იგი ამ ამბის შემდგომ ის ცოტა ხნით შეჩერებულია აი აქ. აქ ეხლა რა ადგილია ეს, რომ შევხედოთ ხომ? ვისაც რომ ცხეთა გინახავთ ყველას, კარგად გახსოვთ ალბათ, აი სამი დიდი ტალღა, თითქოს აი ესეთი კლდოვანი ტალღა სამი არის განფენილი აი მტკვრის ესეთ გასწვრივ მეორე მხარეს ჯვრისკენ და მესამე ტალღის ესეთ დიდ წვერზე შედარებით არის ჯვარის მთა დღეს, ანუ ჯვრის ტაძარი აგებული. აი სწორედ ამ მთის ქედზეა ლაპარაკი. ოდნავ რომ გადაუხვევთ, იქვე აი გულში არის პატარა სავანე დღესაც ხეებით. დანარჩენი ეს ადგილი არის სულხრიოკი. სულხე, როგორც არ უნდა იყოს ზაფხულის, როგორც არ უნდა გამოდო, ნუ ბუჩქი შეიძლება იყოს უმცირესი, მეტი იქ ვერ იკიდებს ფეხს ხე. იკიდებს მხოლოდ ერთადერთ ადგილას, აი ამ ადგილას გულში და როგორც ჩანს, იმ დროსაც წმინდა ნინო რომ მივიდა, ეს სავანე მაშინაც არსებობდა. ესე იგი, ეს არის გზა, რომელი გზითაც ეს ჯვარი, პატიოსანი ჯვარი მცხეთისა, რომელსაც დღესაც ეუწოდებთ, აი სწორედ ამ გზით ატარა წმინდა ნინო. მაქ სხვა გზა არ არის, მხოლოდ ეს ერთადერთი საშუალებაა, რომ იხიბდე ჯვრამდე. ამიტომ ჩვენ ახლა იმ გზას მიუყვებით, რომელზეც წმინდა ნინო და მეფენი და დედოფალი და დიდებულები რომელსაც მოუყვებოდნენ და არა მარტო იმ მომენტში, იმ სასწაულის შემდეგ მთელი ისტორია საქართველოს არის უკვე ჯვრიდან ფეხით, უფროსორად სვეტიცხოვლიდან ფეხით სვლა გოლგოთაზე, ანუ ჯვარზე. და ეს ქართლის ცხოვრებაში უამრავი ფაქტია დაფიქსირებული, როდესაც კურნებები ხდებოდა, სასწაულები და აი ბავშვები ამოყავდათ ხელით სვეტიცხოვლიდან სწორედ აქ და იკურნებოდნენ. არის ქართლის ცხოვრებაში ადგილი, სადაც
ესე იგი, გარდაცვლილი აღდგა დედის ლოცვით. Და ამიტომაც ეს გზა აი ასე გათელილი აქვს და ესე იგი ლოცვით ქართველების მიერ უბრალოდ ბოლო საუკუნეებშია დავიწყებული. აქედან შესანიშნავი ხედი იშლება ის სწორედ სვეტიცხოვლიდან, როგორ გადმოვიდა წმინდა ნინო და როგორ შემოუყვა შემდეგ აი ამ ბორცვს. Da პირდაპირ არის ქართლის ხორებაში იმის შესახებ და მოქცევა აი ქართლისაიში, რომ იგი შეჩერდა ძუძუსყაროსთან, სადაც ახლა ჩვენ ჩავდივართ. Da აქ მნიშვნელოვანია ის, რომ სვეტიცხოვლისა და ჯვარშორის მაკავშირებელი ტერიტორია არის პირდაპირად წოდებული სწორედ და აი ახლა ძალიან კარგად ჩანს აქედან რას ნიშნავს პირდაპირი, რა ტერიტორიაა ეს. თქვენ როგორც იცით, ეს არის ყოფილი სამხედრო ბაზა. Აქ იყო განთავსებული ორი ბაზა. ერთი აი პირდაპირ ის ტერიტორიაზე, მეორე სატანკო ნაწილი სწორედ მის მომიჯნავეთ. Და დღეს უკვე ხელშეკრულება იდება სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის, მიდის ამაზე მუშაობა, რომ მთლიანად ეს ტერიტორია დაუბრუნდეს ეკლესიას. ეს ყოველთვის ჯვრის ტერიტორიები იყო. Გზა მცხეთიდან გადიოდა დასავლეთ სამხედრო გზა მცხეთაზე გადიოდა, მაგრამ შემდეგ სწორედ გადმოვიდა ახალი გზა გაიჭრა და აი სწორედ გზის მარჯვენა მხარე გახდა უკვე ბაზა, სამხედრო ბაზა. ღვთის მადლით რუსი სამხედროების წასვლის შემდეგ რაღაცნაირად გავერანდა ეს ადგილი, მაგრამ აი ახლა სწორედ მიდის მუშაობა იმაზე, რომ დაუბრუნდეს ეს ეკლესიას და არის ძალიან საინტერესო პროექტი, რომ აი ამ ტერიტორიაზე განთავსდეს საქართველოს ხელის გულზე, ანუ მინი საქართველო. თუ კი რაიმე ღირებული და მნიშვნელოვანი გვაქვს საქართველოში, ყველაფრის თავმოყრა მოხდეს აქ. ცხადია ეს 1 და 2 წელიწადში არ მოხერხდება, მაგრამ პროექტი მზადდება და აი ამ პროექტით თბილისისთვის განსაკუთრებით, ასევე მცხეთის, მთელი საქართველოს იქნება ეს რაღაცა ისეთ შემეცნებითი ადგილი, სადაც ადამიანი მოიხილავს მთელ საქართველოს ხელის გულზე, ასევე მოიხილავს უკვე ნატურაში საქართველოს მოქცევის ყველაზე მნიშვნელოვან ადგილს და შემდეგ უკვე გააკეთებს არჩევანს, საწავიდეს რომელი ადგილი მოილოცოს. Და ასევე აქ ამ პროექტანტების აზრით უნდა ფუნქციონირებდეს ესე იგი საინფორმაციო ბანკი, გარდა იმისა, რომ თვალით იხილავ მთელ საქართველოს ხელის გულზე, ასევე საინფორმაციო ბანკი, რომლის საშუალებითაც შენ შეიტყობ ყველაფერს თითოეულ ძეგლზე და შემდეგ გადაწყვეტილებას მიიღებ, თუ სად, ესე იგი, რომელ ადგილს მოილოცა. ეს არის საოცარი ადგილი. ბილიკი უხვევს, უკვე მიუახლოვდით ძუძუსყაროს და რაღაცა განსაკუთრებული აკლდის ქიმი თითქოს დამთავრდა და აქეთ უკვე მწვანე მცენარეები იწყება. Da აი და აი ამ ბილიკით უკვე, როგორც კი აი ამ ბილიკს ჩავალთ, უკვე ძუძუსყაროზე აღმოჩნდებით. Da ეს არის ადგილი სწორედ იქედან პირდაპირიდან ულამაზესია, როდესაც თვარე ეშვება აი ამ ნაპრალში. Ეს არის ნაპრალი, იქედან ჩანს როგორც ნაპრალი. Da აქ მინდა გავიხსენოთ ის, რომ ჩვენ ახლა დავდივართ იმ კლდეზე, იმ ბორცვზე, რომელიც იძუროდა და რომელიც აკმევდა და საიდანაც სურნელება ამოდიოდა. Და აი ამას როცა განიცდი და აქ დადიხარ, სხვანაირად ეხები ამ ყოველივეს. ამიტომ აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. გაუყვეთ ახლა წმინდა ნინოს გაკვალულ გზას. მაგრამ მთავარი ის არის, წმინდა ნინომ ეს თავისი კაცობრივად კი არ გაკვალა, კაცობრივად, არამედ ზეციური ნიშნის მიხედვით. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ეს არის სწორედ ეს ნაპრალი, ჩანს კლდის ქიმი
თავდება და იწება წვანემ მცენარეები და აი აქ უხვებს სხვა გზა არ არის ხალხიდან ვერ გათ მხოლოდ ერთადერთი ეს გზა არის და აი ეს არის ის გზა რადგანაც ერთადერთია ნიშნავს რომ სწორედ ისევ წმინდანინოს ნაკვალევს და მთელი ჩვენი ისტორიის ნაკვალევია ეს აი ამას მოუყვებით ხედავთ როგორი ფოთლოვანია ეს ადგილი. აი ეს უკვე დაფარულია ძუძუს წყარო. და რადგანაც იქ წყარო, ამიტომაც ხეები განსაკუთრებით დიდია, გაზრდილი. და ამიტომაც იქ საჩდილობელია. ცხადე აი ამ მოტიტულებულ მთაზე გაუგებარია, რატომ არის აქ ასეთი საჩდილობელი და სწორედ იმის გამო რომ აქ სასწაულებრივად ამოსული წყალია. წყაროა წმინდა ნინოს მიერ აღმოცენებული. რომელიც თავის თავში იმდით საიდუმლოს ინახავს, რომელსაც ძუძუსყარო ეწოდება და ჩვენ ახლა მივალთ და ნახავთ, რომ ძუძუსყაროზე ტაძარი აღმართული. ქართველებს აღუმართავთ, შემდეგ დაინგრა, შემდეგ რესტავრაციის გაუკეთდა და დღეს ისევ ფუნქციონირებს ეს ტაძარი, ქცირები აღოლინება ხოლმე. ეს არის წმინდა ნინოს ტაძარი, რომელიც სწორედ იმ სასწაულის გამო, რომელიც აქ მოახდინა წმინდა ნინომ, აიგო მოგვიანებით. აიგო ტაძარი, რა თქმა უნდა, სასწაული კი იყო ის, რომ წმინდა ნინომ ლოცვით აღმოაცენა წყარო. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, როდესაც სვეტი ცხოველს ცეცხლოვანი ჯვარი და ვარსკვლავთგვირგვინი დაადგა, ვარსკვლავთ გვირგვინი, როცა გადმოვიდა არაგვზე, ეს ჯერ აი ამ ადგილს დაადგა, აქ შეჩერდა და აქედან აღიწეოდა ჯვარზე და ისევ ბრუნდებოდა. და წმინდა ნინომ, როდესაც ჯვარი იტვირთა და მოვიდა ამ ადგილას და კარცხორება გვევნება, რომ თავისი ცრემლი შერთო მის მიერ აღმოცენებულ წყაროს ლოცვით, ღამისთებით ილოცეს და დილით რიჟაზზე აქედან გაემართნენ და ავიდნენ იქ, სადაც დღეს ჯვრის ტაძარი აღმართული. სწორედ უფალმაც ეს ადგილი განსაკუთრებულად მონიშნა. ეს არ დატოვა მისი არეალის გარეშე, ესე იგი, აქ გადმოვიდა ვარსკვლავთგვირგვინი და აქედან აღიწეოდა ზემოთ. ანუ ჩვენ ისევ აი ამ უფლისმიერ მონიშნული გზით, რომელიც წმინდა ნინომ მონიშნა პირველად მიწაზე, ჩვენც აი ამ გზას მიუყვებით ახლა. საფუძველი წმინდა ნინომ ჩაუყარა ქართლის მოქცევის საფუძველთა საფუძველთან ერთად. ქართლის ცხოვრების მოქცევა ქართლის ეს ტექსტებს, როცა ჩავხედავთ, აი პირდაპირ ყოველი ადგილი, ყოველი კუნჭული ცოცხლდება, ისევე როგორც სახარების კითხვისას ცოცხლდება იერუსალიმი, იერუსალიმის ყოველი წმინდა ადგილი, იქ სადაც უფალმა ფეხი დაადგა. და ეს შენთვის ცოცხლდება, ასევე ცოცხლდება მეორე იერუსალიმში, მცხეთაში და მცხეთთან დაკავშირებულ ყველა იმ ადგილზე ჩვენი წინაპრების, წმინდა წინაპრების ნაფეხურები დაიკერძოთ. ეხლა წმინდა ნინოს მიერ ლოცვით აღმოცენებული წყარო, აქ აგებული ეს უმშვენიერესი პატარა ტაძარი და თვითონ იმ წყაროს გემოც, იმ წყაროსთან შეხება, რომელიც
ამ წმინდანის მიერ არის როგორც უკვე თქვი დამოცემული. მადლობა უფალს, რომ ჩვენ თანდათან უბრუნდებით ჩვენი წინაპრების კვალს. Да. როგორც ყველა ქრისტიანის ოცნებაა, რომ სახარება, რომელსაც იგი კითხულობს, გეოგრაფიულად დაუკავშირდეს იმ ადგილებს, მიემთხიოს უფლის ნაფეხურებს, მოციქულთა ნაფეხურებს. Да, амас, амис საშუალება ყოველას არ ქონდა და არც დღეს არის ეს. აი, ჩვენ გვაქვს მეორე იერუსალიმს. ესე იგი ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ მეორე იერუსალიმს ცხეთას მიემთხოთ. უფლის საფლავი არა გვაქვს, აქ მაგრამ კვართი გვაქვს უფლის. გოლგოთა იერუსალიმის გოლგოთა ჯვრის პატიოსან ჯვრის სახით გვაქვს. გვაქვს ეს გზა, გვაქვს წმინდა ნინოს წყარო. გვაქვს ის წმინდა გზა, რომელზეც იქ უფალმა იტვირთა ჯვარი და შემთხვევით არ არის, რომ წმინდა ნინო ქართულ განმათლებელმა თვით იტვირთა ჯვარი და ამ ჯვრით ხელში განლო ქართველთა გოლგოთა და ეს ჯვარი აიტანა ქართველთა გოლგოთას. გოლგოთას, როგორც ვიცით, აუცილებლად მოყვება აღდგომა, ამაღლება და შემდეგ სულთმოფენობა, სული წმინდის გარდამოსვლა. სწორედ სული წმინდის გარდამოსვლა, ეს არის ქვაკუთხედ მართლმადებელი ეკლესიისა. სული წმინდით მოქმედებს უკვე ქრისტიანი. სული წმინდით ხდება ყოველივე ის სასწაულები, რომელსაც უფალმა დაუდო საფუძველი. წმინდა ნინოს მიერ აღმოცენებული სასაულთ მოქმედი წყარო ვიხმიოთ. ამ წყაროს ძუძუწყარო შემთხვევით არ ეწოდება. ძუძუწყარო ცოტა გვიანდელი სახელია, მაგრამ ეს გამომდინარე იქედან, რომ მეძიძურ დედებს, რომლებსაც რძე აკლდებოდათ, ამ წყლის დალევის შემდეგ რძე ემატებოდათ და თვითონ წყაროსაც, აი, პასტერიზებული რძის გემო აქვს, არ აქვს ჩვეულებრივი წყაროს გემო, წყლის გემო. და თქვენ ახლა გავსინჯავთ ამ წყაროს და მივიღებთ მადს. უამრავი ადამიანი საოცარია, რომ ბევრ უშვილოს ჯვრიდან, ესე იგი ამ გზაზე გავლით და ლოცვით, რადგანაც ის გზა გადაიკეტა სვეტი ცხოვლიდან ჯვრამდე, აი ამ გზაზე ლოცვით შეძენიათ შვილები. და წარმოვიდგინეთ, როდესაც ის იდეა აუცილებლად განხორციელდება, ჩვენ თუ ვერ მოვესწრებით ჩვენი შვილები მაინც, როდესაც ხიდი აღდგება არაგზა და ქართველები ისევ ამ გოლგოთის გზას გაუყვებიან და როგორც იერუსალიმში ვიადოლოროსას, ქართველთა ვიადოლოროსას გაივლიან ფეხით და ლოცვით, როგორი მადლმოსილი იქნება ეს გზა. ფაქტიურად აღდგება ის, რაც დაიკარგა საუკუნეების მანძილზე. იმიტომ რომ, როგორც აღნიშნეთ, უამრავმა ადამიანმა მიიღო კურნება აი ამ გზაზე, სულიერ და ფიზიკურ. ჩვენ ერს აკლია აი ეს ლოცვითი მსვლელობა. ეს იგივეა, რომ იერუსალიმში გადავკეტოთ ვია დოლოროსა და აღარ ქონდეს საშუალება მომლოცველებს ამ გზით სვლისა. აი ჩვენთან ეს გადაიკეტა. აი ახლა არის მცდელობა, რომ ეს გზა აღდგეს ის. და კიდევ ერთი საინტერესო ფაქტია ის, რომ ეს დღესასწაული ასევე უდიდესი დღესასწაული იყო წმინდა იერუსალიმის წმინდა ჯვრის მონასტერშიაც. სამწუხაროდ ქართული წყაროები ამის შესახებ ჩვენ არ აგვაქვს შემონახული. ერთადერთი მე-15 საუკუნის ლათინი პილიგრიმები აღნიშნავენ, რომ ჯვრის მონასტერში ამ დღეს იყო დღესასწაული იმ ხისა, რომელიც ლოტმა დარგო, ბიბლიურმა ლოტმა, თავისი ცოდვების მოსანანიებლად. და შემდეგ ეს გაიზარდა არჩეულებრივი, ძალიან აი ამ სამი ტოტისგან ერთი მშვენიერი ხეა მოიზარდა და შემდეგ მისი მოჭრის, ასე ვთქვათ, ამ ხისგან გამოითავა ის ჯვარი, რომელზედაც ქრისტე ჯვარს ეცვა. და რაც მთავარია, აი ამ დღესასწაულში მონაწილეობას იღებდნენ იერუსალიმელი არა მარტო ქრისტიანები, არამედ სარაცინები, ესე იგი წარმართები.
და მაჰმადიანებიც. ეს ყველასთვის იყო უდიდესი დღესასწაული. როგორც ჩანს, ეს დღესასწაული წმინდა ნინო ბუნებრივია შემოიტანა იერუსალიმიდან. Da მისი უძველესი ხსენება არის საქართველოში, თუმცა უკვე გვიანდელი პილიგრიმების ნაწერების მიხედვით შეგვიძლია ვთქვათ, რომ 14-15 საუკუნეში ძეჟურის დღესასწაული მოქმედი იყო, ხოლო სხვა სახელწოდებით, სხვა ისტორია ჰქონდა იქ დადებული მას. Da აქვე არ შემიძლია არ შევეხო ერთ ფაქტს სვეტიცხოვლისას და მის მნიშვნელობას. Როდესაც მას შეარქვა მირიანმა წმინდა იწმინდა. ბუნებრივია ეს ნიშნავს იმას, რომ სვეტიცხოველი იყო ასლი სოლომონის ტაძრისა. Ამაზე მეტყოლებსაც, ესე იგი სვეტიცხოველი იყო ასლი სოლომონის ტაძრისა. Ამაზე მეტყოლებს მისი სახელწოდება, რომელიც ასევე გარდა წმინდა იწმინდა თაისა, მას ერქვა სიონიც, რაზედაც ქართლის ცხოვრება გვაძნებს ცნობებს, რომ ვახტანგ გორგასალმა წმინდა ნინოს შემდეგ დაქცეული ტაძრის ადგილას ააშენა დიდი სიონის ადგილზე ააშენა ახალი მოციქულთა სახელობისა დედაიკვალთა ეკლესია თაი. აი ეს მთლიანად კონტექსტი არის იერუსალიმური და აი ამ წმინდა ადგილების, იერუსალიმური ადგილების შემოტანა საქართველოში, როგორც არის ბეთანია, გოლგოთა და ასე შემდეგ, ეს საჭირო იყო მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ საკრალურ გეოგრაფიაში ჩართულიყო, არა მარტო საკრალურ გეოგრაფიაში ჩართულიყო საქართველო, არამედ იერუსალიმური ღვთის მსახურების წესი აღესრულებინათ, რადგანაც იერუსალიმური ღვთისმსახურება გულისხმობს ყოველდღიურად მოძრავ სხვადასხვა ტაძარში შესრულებულ მოძრავ ღვთისმსახურებას. აი ეს მოახერხეს ქართველებმა ძალიან ადრე და ეს ძალიან კარგად დასტურდება ასევე ჩვენი წყაროებით. ამიტომ მთელი ეს ტერიტორია, იცით, არის მართლაც საკრალური და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ალბათ და ექნება, რომ ის შემოვინახოთ და მათ დაუბრუნოთ ის ძველი დიდება, რომელიც ჰქონდა არა მარტო წმინდა ნინოს დროს, არამედ შემდეგშიაც, რადგანაც ჩვენი მეფეები, განსაკუთრებით ბაგრატიონები უკვე იწყებენ წმინდა იწმინდა თაის აღდგენას. ფაქტურად დავით კურაპალატი იყო, ვინც აღაშენა ოთხთა ეკლესია, ის ზუსტად ასლია სოლომონის ტაძრისა და ამაზე მეტყოლებს ის, რომ ეს ეკლესია მიძღვნილი იყო სოფიასადმი და მის შესანიშნავ ფრესკაზე გვაქვს წარწერა სიონი, რაც გულისხმობს სოფია, ეს იყო სოლომონის ტაძრის სახელწოდება შვიდი სვეტით, რაც ასევე დასტურდებოდა ნინოს მიერ აშენებულ, აი შვიდი სვეტი გაკეთდა რა და ერთ-ერთი იყო სასწაული მოქმედი. ეს იმეორებს ზუსტად სოლომონის ტაძრის სახეს და იმავდროულად მას ერქვა სიონიც, არა როგორც ზეციური სიონი, არამედ სოლომონის ტაძრის ერთ-ერთი სახელწოდება, როგორც ის შემონახულია ძველ აღთქმაში. ეს მადმოსილი წყარო წარმოიდგინეთ, ნინოს აღმოცენებულია წმინდა ნინოსი და ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ ეს მივიღოთ და ეს ვიხმეთ. ერთმა მოგვანიჭო სულ ვერ და ფიზიკური კურნები. დუდუის წყაროზე იქ დედა ნინომ ერთი ღამე უთია გოლგოთასავით, როგორც ჩანს უყურებდნენ ამ მთას ზემოთ და აღვიდნენ, ესა განკურნა მრავალი ხალხი, იქ იყო ლოცვა, განკურნება და მეორე დღეს ხელთ იპყრეს ჯვარი და აღვიდნენ უკვე ჯვარის მთაზე და ის ადგილი უფლისგან გამოვლენილი მოციქულთა სწორმა უფრო განსაზღვრა, განჭრიდა, უჩვენა ადგილი ეპისკოპოს და ეპისკოპოს უთხრა აკურთხე, ანუ ეპისკოპოსი აკურთხებს შემდგომ ამ ადგილს. ცხადია, ეს ადგილი ღვთისგან გამოვლენილია და ღვთისგან ჩვენებული და მოციქურთა სწორის მიერ არის განჭრილი, როგორც ორბისებული მხედველობის წმინდანი, ხომ? ზემოდან ჭრეც ყოველივე ზეციდან. ასე რომ ეს მთლიანობა ამ გზისა შეიკრა. ეს არის წმინდა ნინოს მიერ მონიშნული, უფრო სწორად უფლის მიერ მონიშნული ადგილი, მაგრამ წმინდა ნინოს მიერ განხორციელებული, როგორც ვიცით,
ჯვართ აღმართების დღეს წმინდა ნინომ თვითითვირთა ჯვარი, პატიოსანი ჯვარი მცხეთისა და აღმართა სწორედ აი ამ ადგილას. და ის რომ წმინდა ნინო აღმასრულებელია ამ სასწაულისა, რამოდენიმე ათეული დღის შემდეგ ეს კიდევ ერთხელ დაადასტურა უფალმა, ისევ ზეცით, ისევ სასწაულით. ანუ სულთმოფენობის ოთხშაბათს მიწაზე აღმართული ჯვარი უკვე ზეციდან იბეჭდება, იკურთხება და ცეცხლოვანი ჯვარი დაადგრება სწორედ ამ მიწიერ ჯვარს. ეს ყველაფერი ხდება აი ამ სივრცეში. ამიტომაც არის ამ ტაძრის გეგმარებაც, ყველაფერი ემორჩილება შუაში აღმართულ ამ უდიდესი წმინდეს, რომელიც ზეციდანაც სწორედ იკურთხა და გუმბათში სწორედ ჯვრის ტაძრის გუმბათშიც ასევე ის ზეციური ჯვარია სიმბოლურად გამოსახული. ჩვენთვის სწორედ დღეს, დღევანდელი ქართველებისთვის, ეს არის მნიშვნელოვანი, რომ გამოვიძიოთ, გამოვიკვლიოთ უფლისმიერი სასწაულები, თუ სად, რომელ კონკრეტულ ადგილას, რომელ გეოგრაფიულ ადგილზე ხდებოდა ეს, და მადლი მივიღოთ ამ წმინდა ადგილებიდან. ცხადია, ჯვარი და სვეტიცხოვლი, რომ განსაკუთრებულია ეს, ისედაც ვიცით, მაგრამ ის, რომ აქ ასეთი სასწაულები გარდამოავლინა უფალმა, ის, რომ დღევანდელი ქართველობა, რომელიც თაყვანს სცემს კვარცს, თაყვანს სცემს ჯვარპატიოსანს, ამ წმინდა ადგილებს, უნდა განიცდიდეს ასევე იმ სასწაულს, რომელიც უფალმა გარდამოავლინა. ასევე ეს ტაძარი დგას იმ მთაზე, იმ სასწაულ მთაზე, რომელიც სულთმოფენობის ოთხშაბათს, როდესაც ზეციდან იკურთხა ეს ჯვარი, მთელი მთა იძროდა და მთელი მთა აკმევდა და საოცარი სურნელება ამოდიოდა. და ჩვენ აი ამ მთაზე დავდივართ, მაგრამ განცდა არა გვაქვს. აი სწორედ აი ამ განცდის გაღვიძება აუცილებელი დღევანდელი ქართველობისთვის. ჩვენ დავასრულეთ იმ გზით მსვლელობა, რომლითაც მეოთხე საუკუნეში მოციქულთა სწორმა ქალწულმა ნინომ გამოიარა და აქ მცხეთის ჯვრის მთაზე აღმართა ჯვარი. ეს მთა, როგორც მოგახსენეთ, ქართველთა გოლგოთად იწოდება. გვინდა დაგემშვიდობოთ კეთილი სურვილებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, და გვინდა წმინდა ნინოს შევაბედროთ ჩვენი ქვეყანა. დავთხოვოთ მოციქულთა სწორ ქალწულ ნინოს, რომ არ მოაკლოს საქართველოს თავისი მფარველობა, რათა ქართველმა ერმა უდრტვინველად აიაროს თავისი გოლგოთა, არასოდეს დადოს თავისი საზიდი ჯვარი და ყოველთვის ახსოვდეს, რომ გოლგოთას აღდგომა და ამაღლება მოსდევს. ყოველთვის ახსოვდეს საქართველოს ეკლესიის საჭეთმყოფელი სიტყვები, რომ ქართველი ერის გზა, ქრისტეს გზა, ჯვარცმისა და გარდაუვალი აღდგომისა.